პრესტურის ფარგლებში უკვე მესამე დღე აჭარას ბელორუსი ჟურნალისტები სტუმრობენ სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლები რეგიონში ტურისტულ პოტენციალს სამზარეულოს და ფოლკლორს ეცნობიან. მათთვის აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა რეგიონის ტურისტული პოტენციალის ამსახველი პრეზენტაცია მოაწყო. შთაბეჭდილებებსა და მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ჟურნალისტები სამშობლოში დაბრუნების შემდეგ მასალებს მოამზადებენ. პრესტური აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის მოწვევითა და ორგანიზებით დაიგეგმა დეპარტამენტი ბელორუსიაში აპრილ-მაისის თვეში სატელევიზიო, რადიო, ინტერნეტ და გარე რეკლამის განთავსებას გეგმავს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი სამიზნე ქვეყნებს წელს ბალტიისპირეთის ქვეყნებიც დაემატა. ჩვენ მოვამზადებთ რეპორტაჟს აჭარის ტურისტულ შესაძლებლობებზე. იმდენად კარგი გარემოა დასვენებისთვის, რომ ვფიქრობ ბელარუსი დამსვენებლები დაინტერესდებიან უქმების აქ გატარებით. არის ბევრი პრობლემაც. უმთავრესი უკრაინა-რუსეთის გავლით მგზავრობისას ფრენის სიძვირეა, რადგან ჩვენთან ამ კუთხით სახელმწიფო მონოპოლიაა. რომ არა ეს, დარწმუნებული ვარ, აჭარაში დასვენების მსურველთა რიცხვი გაცილებით დიდი იქნებოდა. პირველი დიდი შთაბეჭდილება ბოტანიკური ბაღის ნახვისას მივიღეს. საოცარი პეიზაჟები, ბუნება და მცენარეებია. მათ შორის ისეთები, რომლის ნაყოფის ჭამაც შეიძლება. არანაკლებ გავოგნდით თქვენი სამზარეულოს დაგემოვნებისას. განსაკუთრებით ფხალი და ხაჭაპური მომეწონა. აუცილებლად ვურჩევ კოლეგებს დააგემოვნონ იგი. მოსალოდნელია ბელარუსიდან ტურისტების ზრდა რაოდენობრივად, ვინაიდან ინტერესი იზრდება ჩვენს მიერ ჩატარებული სარეკლამო კამპანიების შედეგად. შესაბამისად, ჩვენთვისაც ძალიან მისაღებია და ძალიან საინტერესოა. აღსანიშნავია საინტერესო ამ ქვეყნიდან ჟურნალისტების მიღება. აღსანიშნავია ისიც, რომ ტურიზმის დეპარტამენტი არამხოლოდ ბელარუსის რესპუბლიკიდან, არამედ ყველა სამიზნე ქვეყნიდან მასპინძლობს და ორგანიზებას უწევს პრეს და ინფოტურებს.